მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ უნდა ავიყვანოთ რიგო 1000 თასზე. ეს იქნება რიგით მეოთხე ბრაულერი, რომელსაც ავიყვან 1000 თასზე. სანამ ვიდეოს დავიწყებდეთ, ამასობაში არ დავაწყვეტეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. დიდი თხოვნა იქნება, რომ რაც შეიძლება მალე ავიდეთ 100 გამოწერაზე. ეხლა კი მოდი პირველი ხელით დავიწყოთ. ესე ჩვენი პირველი ხელი დაიწყო და სულ რაღაც ერთი ხელის მოგება მჭირდება, რომ ავიდე 1000 თასზე. იმედი არ გავმაზრდა და მოვიგებ არამერთხელ. მაგრამ როცა თუ ამ ერთ ხელს მოვიგებ, წამოწერა ვიდეოს გამოგება და არ ვიცი. რა ეს წაგება მე. აი, აქ მალე ვაი ზოგჯერ არ მოდი ამას დავდე და დამწყება და მგონი არ ვიცი. დავანებოთ მეთერთმეტს და რაღაც და ვივიგე მტერი. ოპა, აქ დავებრი და კარგი, აქეთ წამოვედით. ცოტა ხანი ბუჩქებს დავიკავებ. ახლა მემატება 8000 რომ მოვიგო და ერთი თასი დამაკლია მოგებამდე. მოგებამდე რა 1000 თასამდე აყვანამდე. კარგი, აქ ამას 13 ფავერ კუბი აქვს და მაგას ნაღდად არ გადაურაშა. ეხლა მჭირდება მეორეზე პოუ, რომ ეს მეკლა და მერე ერვე მოვიგე. ნუ ცხადე კიდევ არ მასუნებს. ისევ ვერ მეკლა კიდევ უფრო უფრო ის მარტო ეს გაჭირდეს. ბოდო არ მეგონია ეს ლავალზე. ერთი და 15 რაღაცაო. ხო, რა დამარაშა ახლა თასი ვიცი, ავიყვანე უკვე? აა, სტრაიკერები ხო, დავიყვანე. ბაზარი არა, ეს ასეთი ვიდეო გამოგვივიდა, მაგრამ არა, როგორ გამოვიდა. ამიტომაც ახლა ეს ავიყვანე 1000 თასი, მაგრამ სხვა ვიდეოს შემდეგ ვინახავს რა. რავი, ალბათ დიდი, იმიტომ რომ დუდი მყავს ყველაზე მაღლა. აქეთ მერე ელ პრიმო და მოყვა ეს ცოტა ძველი მყავს ეს. Who ordered the boss? პირველი ბოქსში დავაკეთე სერიოზი, მაგარი იყო ძალიან. მოკლედ, რავი, 20 წუთიან ვიდეოს ნამდვილად ვდებ, ასე რომ მოდი რომელი რაღაცა ბრაულერით ვთამაშობ 1 2 3. მოდი ბიბით ვთამაშობ brawl box. წამოდით. დაიწყო ესე ჩვენი პირველი ხელი და ფრენკი რას აკეთებს აქ? რას შვები ძმა? ერთი მაინც მოგეს რა წადია ხო? მოდი აქ ესე ხელი მოვარტყათ, ორი კაცი ერთად დავრიდე. დიდი ნუ ეხლა აცილა. აი ეხლა შევეცდები რომ გოლი გავიტანო, თუმცა ეს არ მომიხსენებს და ესე აუ არ გონდა არ გონდა. ლეო ვარ. აი მოდი ამას გავართოთ ერთი, ავიღოთ ხუთი და იქ მოდი მოვასწორებ და გავიტანოთ გოლი და კი მოვასწორებ და გოლიც გავიტანეთ. როგორც არ ვიცი მოვიდა სალებად. არა, ბიბის როგორ ავხეჩავ თასი არ ვიცი, იმიტომ რომ ფავერ 11-ზე არ არ ჰაიპერჩარტი მიხარ და რა ფავერ 11-ზე მერე ავქაჩავ და ვიდეოც დაიდებე. და ესეც მეორე გოლი და მეორე გოლიც უნდა გავიტანო, ისე მოდივართ მოვიგებთ. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის ეს იყო თუ მოგეწონათ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. დიდი თხოვნა იქნება რომ არ მოყავთ 100 გამომწერზე. და რა, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, აბა კარგად.